მე ვარ ლიკა ავალიანი, 26 წლის, პროფესიით ვარ ფოტოგრაფი. ზოგადად ბავშვობიდან ხატავ, ძალიან ბაღიდან ხატავ ფაქტიურად, მაგრამ ძალიან დიდი ხანი ინტერვალი მქონდა, აღარ ხატავ დიდად და უცბად არსაიდან გადავწყვიტე, რომ პირველი კედელი მომეხატა. სანამ კედელს დავიწყებდი ხატვას, პატარა ჩანახატებს ყოველთვის ვაკეთებდი და ძალიან ცირა ტილოებიც, რაღაც რამოდენიმე ტილოზეც მქონდა მცდელობა, მაგრამ გადამწყვეტი იყო კედელზე დახატვა მაინც და каранტინმა ძალიან შემიწყო ამაში ხელი, იმიტომ რომ დავიწყე მთავარი კედლის ჩემი შვილის ელენეს ოთახის მოხატვა. სიგიჟემდე მიყვარს ყვავილები. გიჟდები და ყოველთვის მინდოდა ისედაც ყვავილების დახატვა. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ეს ყველაფერი კედელზე გადამეტანა. ძირითადად ყველა ჩემი ნახატი ელენეს ჩემ შულს ეძღვნება, იმიტომ რომ გიჟდება ისე ყვავილებზე. არ ვიცი, აი ყველგან სადაც არ უნდა ნახოს აღნიშნავს, ძალიან უყვარს ეფერება. ასე რომ ძირითადად ყველა ნახატი მაინც ელენეს ეძღვნება და უხარია კიდევაც რო ხედავს, ისეთი ემოციები აქვს. მე მაგალითად პატარა მასშტაბზე ხატვა მიჭირს, დეტალების გამოყვანა მიჭირს პატარა მასშტაბზე და დიდ მასშტაბზე უფრო კარგად აღვიქვავ რეალურად აი პატარა დეტალებს და მნიშვნელოვან რაღაც შტრიხებს. უფრო რთული არის კედელზე ხატვა, იმიტომ რომ ვერ შეცვლი მარტივად, კი შეიძლება რომ გადაღებო, მაგრამ მაინც თავიდან უნდა გქონდეს განსაზღვრული და უნდა აღიქვავდე რეალურად როგორ გადაანაწილო ეს ყვავილები, ისე რომ არაირიოს ერთმანეთში, იყოს ლამაზად და რეალურად რასაც ხედავ და რასაც გწნობ, უფრო ამას ხატავ. ან კანონებს არასდროს არ მიყვებოდი ისედაც არც ადრე და არც ახლა. ბევრ უცხო ადამიანებთან მიწევს უკვენელმელა შეხება და უფრო და უფრო საინტერესო ხდება ეს სფერო ჩემთვის, რადგან უფრო მეტი ახალი ინტერიერი არის ამ ინტერიერებში, ახალი ნახატების ჩასმა საჭირო და უფრო ვითარდება ჩემი ეს პროფესია. ხატვრობაც ჩემთვის აი მთელი სამყარო არის ნამდვილად, თუნდაც სხვისი ნახატები, ჩემი ნახატები, ცნობილი მხატვრების ყველას ნახატი ჩემთვის არის საოცრება და ქმნილება. შემიძლია საათობით ვიჯდე და ვუყურო ერთ ნახატს 1000 რაღაცაზე ვიფიქრო და 1000 ემოცია იყოს ჩემთვის, ჩემ ორგანიზმში მაგ დროს მიდიოდეს და მოდიოდეს და ეს მაგიჟებს, აი ძალიან დიდი სტიმულიც არის ჩემთვის. ინტერიერის მოხატვა, ინტერიერის კედლის მოხატვა უფრო სხვანაირი არის, უფრო სხვანაირად უნდა იგრძნო თვითონ ინტერიერი და ჩასვა ნახატი ამ გარემოში. და სტრიტ არტი კიდე უფრო რთული არის იმხრივ, რომ გარე სამყაროს უნდა დაუკავშირო შენი ნახატი და კიდე უფრო მასშტაბური ხდება. ნამდვილად დიდი სიამოვნების მოხატავდი ძალიან ძალიან ბევრ შენობას და კიდე უფრო მეტ სიცოცხლესაც შევძენდი ქალაქს. როდ ბევრად უფრო რთული არის და დიდი გამოწვევების წინაშე უნდა დადგე ადამიანი მაგ შემთხვევაში.